მივესალმები მთელ საქართველოს, მოგესალმებით ბოლნისიდან, ბოლნისის ძილდოს დარბაზიდან მივესალმებით. ბოლნისის არაჩვეულებრივი საზოგადოება ახლა შეკრებილი ამ დიდ დარბაზში. დიდი ადამიანური სიტყვა იგრძნობა ჩემბატონებო და ქალბატონებო და მინდა მთელ საქართველოს მოახდინო. უამრავი მშემოქმედი ხალხი ყაია მოხდა. ყველა სკოლა ჩართული, ბოლნისის 100%-იანი ჩართულობა. ნახეთ როგორი ახალგაზრდებია. ნახეთ შეხედეთ ჩემბატონო. სულ მოკლე ხანში გავიგებ, თუ ვინ გახდება ბოლნისის 2015-2017 სასწავლებლის ეტალური მოსწავლე და ნახეთ წელს როგორია საქართველოს ეროვნული დროშის ფერებშია მოხატული წერი, აღარ უნდა გითხრათ, რომ ამ პროექტში ჩართულია ადგილობრივი მართლობა და თვითმართლობა, გუბერნიას ბატონ დავით მოგესალმები და პირველი გადაწყვეტილება ქვემო ქართლში. გამდინარე გადაწყვეტა დღეს დაინიშნება ასლავიანი სტიპენდია კონკურსში გამარჯვებულს. მოგესალმები ქვემო ქართლის გუბერნიის წარმომადგენელს ბატონ დუმზა მოგესალმები. მოგესალმები და უთურად წარმატებულ ბატონს და ახალ ტიმოლში უფრო სალმები სათიამონ დღეს ამდენი მონაწილეა და უფრო მეტი იქნება გაიზარდა. დიდი მადლობა რესურსებს ჩართულობისთვის. კიდევ ერთხელ მინდა მთელ საქართველოს დავანახო. რა ხალხი მონაწილეობს ბოლნისიდან. გაშალდეთ საქართველოს ბოლნისიდან. გადაიცილება, გადაიცილება. მოიგივა ჩაისუნთქავი გამა და შეძახილი ისე რომ მთელ საქართველოს უნდა იყოს. ყველა მეგობარო, ერთზე მოიფიქრეთ. ერთია, ძლიერ საქართველო, გაუბარ! ჯა! ფემოქარ, იძლიერებას, გაუბარ! ჯა! ბოლნი, ის ნიჯერება თანამა ხალგავდობა, ხვალი და დღეს, გაუბარ! ჯა! ახლა ვიწყებ, სულ მოკლე ხანში გავიგებ თუ ვინ მიიღებს ფინალში მონაწილეობას.